გამარჯობათ მეგობრებო, დაგემრობდით მორიგი ვიდეოთი, როგორც შეკვირდით, ბოქსები მომექნეოდა, მაგრამ აი რა მოხდა? ვიღებდი ვიდეოს და როცა დავამთავრე, წამეშალა ეს ვიდეო. აუ, რა მაგარი ვიდეო იყო ხალხო, იცით? აი დავაგდე 30 აირის გახსნა იყო, პენი დავაგდე, ელ პრიმო და მაქსი. აი მაქსი მინდოდა 30 14100 რო ვიყავი, მაგ ვერ დავაგდი. და ახლა დავაგდე ხალხო 1000 რაღაცა თაზე. ძალიან მაგარია. და რავი, ახლა ვწერ იმ ვიდეოს, მერე ამ ვიდეოს აქვე, ანუ box opening რო ვიღებდი, იმ ვიდეოს მერე ვწერ და აი დალაიქით რა და შემოგთავაზეთ მაქსით gameplay solo showdown. დაგემრობდებით. დავბრუნდი მეგობრებო, მაქსით ისე ძალიან კარგად არ ვიცი თამაში. ბიჭო, მაქსი რანაირად თან ბოლო მეგაში დავაგდე, ანუ იმედი არაფერს არ მქონდა. პირველ მეორე მეგაში იყო ხუთ-ხუთი კლიკი და აი ძალიან გიჟობა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ რას ვიზამთ, ხდება ასეთი რაღაცები. ოპა, ავტობუსს რატო სპამავ? არა, მომკლავს ახლა. ფუი, მომკლა. კარგი, შემდეგ ხელიდან დაგიბრუნდებით. არ ყოფნის ეს ხელი. არა. დაგიბრუნდით, უკვე ცოტა შემაგვიანდა. ტოპ 5-ში ვართ. არ მინდა ტოპ 5, იმედია ტოპ 1-ს მაინც დავდებ. არ ვიცი ახლა მაქსი თამაში. მანამდე გთხოვთ, ახლა პირველად ვახსენებ, ხო ხედავთ, გამოიწვევთ არხი. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო დალაიქოთ. არ ვიცი ახლა რამდენი ლაიქი ექნებოდა იმ ვიდეოს, 1 20, ჩემთვის ახლა 20 50 ლაიქიც ბევრია. 13 გამოწვევზე ვარ, რისთვისაც ყველას მადლობა, 13 ძალიან ცოტაა, მაგრამ მაინც. და კიდევ და კიდევ მოვიმატოთ და რავი. შოუდაუნი და იმედია ამასაც მოვიგებთ, მაგრამ ბული არის და არა, არა, დროზე ბებიას ხომ არ შევიჩინოთ? ბიჭო, რაც სად სპამავს? არა, ლაგები. იე, მოვიგეთ. დღეისათვის სულ ეს იყო. დაელოდეთ მომდევნო ვიდეოს, ამიტომაც გამოიწვევთ უნდა არხი, დალაიქეთ ვიდეო და გააქტიურეთ ზავის ღილაკი. მომავალ შეხვედრამდე ხალხო.